წელი! წელი? როგორი ძლიერიც არ უნდა იყო, თუ წელი გტკივა, ეს ყველაფერში ხელს შეგიშლის. ეს სამი ვარჯიში, რომელიც სამუდამოდ დაგავიწყებს წელის ტკივილს. პირველი. თავს და მხრებს მივმართავთ ზევით, წელს ოდნავ ზნიქავთ, შემდეგ ვამრგვალებთ წელს მაქსიმალურად და ასე ვიმეორებთ რამდენჯერმე. ეს ზრდის წელის მოქნილობას და ხსნის ხერხემლის მალთა შორის დაძაბულობას. მეორე. ვიხრებით წინ გასწორებული ზურგით, შეგიძლიათ ოდნავ მუხლების მოხრაც, რომ ხერხემალი იყოს სწორად და ცოტა ხნით ჩამოვეკიდოთ ტანით, რაც ასევე ხსნის ტკივილს. მესამე. ნახევრად ხიდი. ვაკეთებთ ნახევრად აზიდვებს, რაც ეხმარება წელის ტკივილს და ასევე ინტენსიურად ამუშავებს დუნდულა კუნთებს. გახსოვდეს, ცხოვრება მშვენიერია ტკივილის გარეშე. არ მივესალმები სისუსტეს.